Sporti ყველასათვის და მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემოსათვის საქართველოს ავტომობილისტთა კლუბის მონაწილეობით ავტორბოლას წყვილთათან რიგში ეტლის მოსარგებლე პირების, პროფესიონალი ავტომრბოლელებისა და მათი მეგობრების მონაწილეობით დღეს კოსტავას გამზირზე მართავდნენ. რალი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მონაწილეობით ამიერკავკასიის რეგიონში პირველად, თბილისის მერიის პატრონაჟით, პროექტის აქტიური ცხოვრება ჩემისტიკია ფარგლებში ჩატარდა. ღონისძიებაში მონაწილეობას ცნობილი სახეები იღებდნენ. ეტით მოსარგებლე პირთა სოციალური ინტეგრაციისთვის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა მათი სპორტულ კულტურულ ღონისძიებებში ჩართულობაა. ამ მიზნით პროექტის ორგანიზატორები მომავალშიც არაერთ ღონისძიებას გეგმავენ. დიდი სიმბოლოა ჩვენი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, რათა ასეთი ღონისძიებები ეწყობა მიდის ესე იგი. Ого, гитта тарин. საზოგადოების წევრი ხდები, გამოდიხარ. საზოგადოებაც უკვე ინტერესდება შენით რაღაცა და აი ეს ყველაფერი საინტერესო რაც შეიძლება ხშირად გამოიმართოს ხოლმე, მაგის მოხარულები ვარ. ესეთ ღონისძიებები მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ხალხმა უნდა იყოს საზოგადოების ნაწილად თავი, ასეც არ ეკიდევაც და ჩვენ მათ გვერდზე ვარ და ხშირად მოეწყობა ესეთ რაღაც მითუმეტეს რომ ჩემთვის პირადად ავტოსპორტი არის ნომერ 1-ი სპორტი. მე მაგალითად ფეხბურთს და ნებისმიერ სპორტს შევიდე, იმიტომ რომ მიყვარს. მივესალმები ესეთ შეჯიბრებს, რაც ხშირად გამოიმართება. პროფესიონალი და მე ყოველთვის ხარული ვიქნები რომ ხალხს მიგულო მონაწილეობა.